მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ოშო ძენ ტაროს გაშლა. ასეთ თემაზე, რას გიმზადებთ სამყარო? რას გიმზადებთ სამყარო? როგორი ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად? საინტერესოა რა. როცა განვიხილავთ მხოლოდ პოზიტივს, მხოლოდ ბედნიერების შემოსვლას. ჩვენ სხვა არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ყველას გვინდა ბედნიერება. სხვა არ განიხილება ჩვენთვის, აქ რისთვის ვართ, ხო ესეა? უნდა ვიყოთ ბედნიერად. რას გიმზადებთ სამყარო? როგორი ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად? როგორ ბედნიერებას უნდა გაუღოთ კარები, რომ არ გაგეპაროთ აი ეს მომენტი? გესმით, შეიძლება რომ რაღაც ეს მომენტი გაგეპაროთ, ვერ დაინახოთ, უბრალოდ ჩაგიაროთ გვერდით, ხო? აი უნდა იყოთ ფხიზლად. მოდით ვნახოთ, რა ინფორმაციას გაწვდით, რა ინფორმაცია უნდა გაითავისოთ და გაიზიაროთ და დაიმახსოვროთ, რომ თქვენ გვერდი არ აგიაროთ აი ამ ბედნიერებამ და არ დაიკარგოს უბრალოდ. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ. შეიძლება ისე გამოგარკვეთ ეს ინფორმაცია, რომ აი მთლიანად შეცვალოს თქვენი ცხოვრება. ნახოთ აბა, რას გიმზადებთ სამყარო? ჯერ როგორ ხედავთ თქვენ, შევეკითხოთ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო ეხლა ამ ეტაპზე? ამ ეტაპზე რაღაცა ახალი არის დაწყებული. თქვენ ცხოვრებაში ახალ ეტაპზე ხართ შემდგარი. მაგრამ ცოტა არ იყოს ეს ილუზიაში იმყოფებით თქვენ, ილუზიაში. ძალიან წინასწარ კოშკებს ნუააგებთ. რეალურად რა ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად? ეს არის მხოლოდ თქვენი ფანტაზია, რაც ახლა ჩანს. თქვენ იმყოფებით ფანტაზიაში. კი ბატონო, იყავით ფანტაზიაში. შეიძლება ეს ფანტაზია იყოს ვიზუალიზაციაც, იქნებდა მატერიალისტეს, ეს თქვენი ფიქრები, ხო? ნახოთ აბა, რა შედეგს გამოიღებს ეს თქვენი აი ფანტაზია, რაშიც იმყოფებით. თქვენი ენერგეტიკა ჩანს, თქვენი მონდომება ჩანს, თქვენი მიზანდასახულობა ჩანს, რომ გინდათ მიაღწიოთ აი იმას კონკრეტულად, რაც გინდათ. ეს არის ცეცხლის ხუთიანი, ტოტალურობა. დიდი ენერგია ჩადებული ამაში. დიდი ენერგია და არის სხვადასხვა რისკიც. რისკის შემცველი არკანია. მართალია რისკი არ არის დიდი, მაგრამ მცირე რისკი არსებობს. წყალქვეშა დინებები რომ ვიტყვით ხოლმე აი ესეთი. აბა ვნახოთ წყალქვეშა დინებებს როგორ ხედავს აი ამ თქვენს ჩანაფიქრში, ამ თქვენს ილუზიებში რომ იმყოფებით. აჰა. თქვენი ფიქრები, კიდად გაჩვენოთ საითმიდის, თქვენი ილუზიები, აი ნახეთ საითმიდის თქვენი ფიქრები, თქვენი სურვილები, თქვენი ილუზიები. გინდათ რომ შედგეს აი ეს ურთიერთობა, გინდათ სულით და გულით გნებავთ. ვნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა, რომ ამ პიროვნებას შეუყვარდეთ ისე, როგორც თქვენ გიყვართ. იცით რა არის? აქ თქვენ რომ უგებთ, ჯერ სიმაღლეზე არ არის ეს პიროვნება განვითარებული ამ სიყვარულში. მას ის დონე სიყვარულის არ აქვს, თქვენ რო გაქვთ მის მიმართ. ამიტომ უნდა მოხდეს ჯერ გაგება, ურთიერთ აი ამ გრძნობების უნდა მოხდეს გაცვლა, გამოცვლა ამ გრძნობების. გესმით, დაელოდეთ, არ იჩქაროთ. დაელოდეთ, როდის გიპასუხებთ აი ძალიან ისე ღრმად, როგორც თქვენშია ეს გრძნობა. ზუსტად აი ამ გრძნობის საპასუხოდ როგორც გიპასუხებთ. მხოლოდ მერე მოხდება აი რო იყვენ სრულყოფილი თქვენი ურთიერთობა, მერე გახდება. ვნახოთ მისი სიჯიუტე, ვთქვათ, მისი შეჯიუტება, მისი სიჯიუტე აი ამ ურთიერთობაში. რამდენად წინააღმდეგობრივი იქნება ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში აი ამ ურთიერთობაში, ვნახოთ აბა. თქვენ წარმოიდგინეთ, არა. პირიქით,
წამოყვებად ნებაზე. Убраут унда мутминеба унда გამოიჩინოთ აუცილებელი ფაქტორია ეს მოთმინება მოთმინებით იმუშავეთ და მოთმინებით მიაღწევთ ამ თქვენს დასახულ მიზანს პირდაპირ აჩვენებს მოთმინება ნახოთ ეს მოთმინება რას მოგიტანთ თქვენ აქ ამოვიდა არკანი არაფერი და ყველაფერიც ანუ ნახეთ ეს არის სუფთა ფურცელი და თქვენ თვითონ უნდა შექმნათ ეს ყველაფერი გესმით, რაც გინდათ, თქვენი სურვილი, თქვენ თვითონ უნდა პრინციპში ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორებიც და ოპერატორებიც და სცენარისტებიც, ხო? აი ეს სიტუაცია, როცა თქვენ თვითონ უნდა დაგეგმოთ, თქვენ თვითონ უნდა შექმნათ ეს თქვენი დარჩენილი დღეები, ცხოვრება, ასე ვთქვა, წლები, ხო? თქვენ თვითონ უნდა შექმნათ, თქვენს ხელთ არის. და აქ ჩანს ეს იგი სუფთა ფურცელი, სუფთა ფორმატი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელიც მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. როგორ განავითარებთ აი ამ ურთიერთობაში სცენარს, როგორ განავითარებთ. ეხლა მე მაინტერესებს, რას გიმზადეთ სამყაროს ზოგადად. საუბრობთ რას გიმზადეთ სამყაროს, ნახოთ. გიმზადებთ სამყაროს, შევხედოთ, აბა ვნახოთ. თქვენი ახლანდელი სიტუაცია ვნახეთ, ახლა მომავალი ვნახოთ, რას გიმზადებთ სამყაროს. ვნახოთ, რაღაცა მოვლენა მოდის, რაღაცა, ეს არის ცისარტყელას რაინდი. რაღაც ფიზიკურ დონეზე უნდა მოხდეს ჯერ განვითარება, ფიზიკურ დონეზე, სულიერად და ფიზიკური დონით. ნელა მიდის რაღაცა სიტუაცია, ნელა მიდის გზა აი ამ ბედნიერებისკენ. ნახოთ, აბა შევხედოთ ბედნიერება, რომელსაც გიმზადებთ სამყარო და წარმოიდგინეთ სამყარო რამხელა ბედნიერებას გიმზადებთ, ნახეთ მარტო. ეს არის წარმატება, წარმატება პირდაპირ თქვენთვის. ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, რას გიმზადებთ სამყარო? გიმზადებთ დიდ წარმატებას, მიზან დასახულობას, მიზნის მიღწევას. მაგრამ ესეც უნდა გაითვალისწინოთ, რომ წყალქვეშა დინებები აქ არის. საერთოდ ნებისმიერი წარმატების მიღმა უნდა გახსოვდეთ, რომ არის წყალქვეშა დინებები. მათი დაიგნორება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. უნდა გაიაროთ ეს გზა ფრთხილად. წინააღმდეგ შემთხვევაში, როგორც მოფრინდება წარმატება, ისე გაფრინდება, ხო? აი, წარმატების მიღება იმდენად ძნელი არ არის, რამდენადაც რთულია მისი შენარჩუნება. ამიტომ თქვენ უნდა შეძლოთ აი ამ წარმატების შენარჩუნება გონივრულად. დიდი წარმატება, თავბრუ დამხვევი წარმატება იქნება. როგორი ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად? როგორი ბედნიერებისთვის? Ну, პრინციპში უკვე ვთქვით, როგორი ბედნიერებაც იქნება, მაგრამ აბა ვნახოთ, იქნებ დაკონკრეტდეს. როგორი ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად? იქნება სტაბილური ბედნიერება. სათაშორის თქვენ, მე მგონი, ცოდნას გაგაჩნიათ, ეზოთერული ცოდნა და მედიტაციის ტექნიკას იცით, ან ლოცვებს კითხულობთ, რაღაც იცით როგორ? აი სამყაროსთან გაქვთ კავშირი. სამყაროსთან, აი ასე მედიტაციებით, ლოცვებით. თქვენებურად მოკლედ იბრძვით, თქვენებურად და ეს არის კარგი ბრძოლა, ნათელი ენერგიებით იბრძვით თქვენ. და არა ბნელი ენერგიებით. ბნელი ენერგიებით ბრძოლა ეს არის აგრესია, ძალმომრეობა, ხო? კაცის კლა ღმერთმა დაგვიფაროს. ხოლო ნათელი ენერგიები ეს არის მედიტაცია, ლოცვები, ლოცვების წარმოდგა, სიკეთის კეთება, სიყვარულში ყოფნა. ძალიან ისეთი საინტერესო გზა არის, რომელიც უნდა გაიაროთ თქვენ ამ აი ამ ბედნიერების ფონზე. და ნახეთ სამყარო გაძლევთ თქვენ აი ასეთ საშუალებას, რომ გაძლევთ უფლებას, უпростоრად. გაძლევთ უფლებას სამყარო, რომ თქვენ ენდოთ მას. აქ ჩანს წყლის რაინდი. არა, უგაცავად, ჰაერის რაინდი. ნდობა. ნახეთ ნდობა, თქვენ შეგიძლიათ რომ სამყაროს მიყვეთ. აი როგორც ხელის გულზე
აი ესე დაგსვავთ და გაგიყვანთ მეორე მხარეს. სამშვიდობოზე გესმით. აი ესე გადაგიყვანთ, სადაც თქვენ გინდათ. თუნდაც რაღაცა ხიფათი გელოდებოდეთ, მაინც აი ესე გაგიყვანთ სამშვიდობოზე. თქვენ თითქოს ამას იმსახურებთ. თუმცა მიღმა, ამის მიღმა არის ჩუმი დაძაბულობა, არ გამოვრიცხავ. თქვენში ვიძახი ჩუმი დაძაბულობა და დრო და დრო რა იცით, ბრძოლა თავის გატანისთვის. აი ეს, ბრძოლა თავის გატანისთვის. აი აქ თქვენ წააგებთ. არ გინდათ ესეთი იმპულსური რაღაცა ქმედებები. ბრძოლა საკუთარი თავის გატანისთვის, მოდით შეცვალეთ სხვანაირად. სიყვარულით გაიტანეთ თქვენი თავი. სიყვარულით, არა ბრძოლით და აგრესიით, ხო? იმიტომ რომ სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით. როგორც ჩვენ დავანახებთ სარკეს, ვიბრძვით რაღაცა კონკრეტული საკითხის მიმართ, ხო? იგივეს აირეკლავს სარკე და ზუსტად იგივე საკითხი შემოგვიტრიალდება ჩვენ, ასევე ბრძოლით. ანუ რა გამოდის, რომ ბრძოლით გვინდა ჩვენ რაღაცა ავიღოთ და ასევე შეგეწინააღმდეგებათ ისიც. თქვენი დასახული მიზანი. აი ეს არის პრინციპი, რომელიც უნდა გაიზიაროთ ყველაფერში, ყველა დასახულ მიზანში. ბრძოლა აუცილებლად ადეკვატურ პასუხს გამოიწვევს თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. თუ მოთბინებით მიყვებით გზას, ასევე მოთბინებით მოგიახლოვდებათ ისიც. გესმით, მშვიდობიანად მოგიახლოვებთ. აი ასეთი მშვიდობიანი გზით მოახლოვება უფრო ნაღდია და უფრო რეალური, ვიდრე აგრესიულად და აი ესეთი ძალით მიღწეული. მიხვდით ხო რასაც ვამბობ? სამყარო მუშაობს სარკისებური პრინციპით. ეს არ დაგავიწყდეთ. დაუშვათ ადამიანი არ გვემორჩილება. ხო? არ გვემორჩილება და გვინდა რომ დაგვემორჩილოს. არა, უნდა დამემორჩილოს, ვამბობ დაუშვათ მე, ხო? ის ხო დაინახავს ჩემგან აგრესიას. ისე არ არის? ისიც გაჯიუტდება. იმიტომ რომ მე ხო ვაძალებ მას რომ დავიმორჩილო. ის შემეწინააღმდეგება. სარკისებური პრინციპით აირეკლება ჩემი განწყობა მასში, გესმით? და ისიც შემეწინააღმდეგება. თუ მე გამოვიჩენ სიყვარულს, მოთბინებას, მოвихვევი, ჩავიკრავ გულში ამ ადამიანს, რა თქმა უნდა, თავისი ნებით მოვა ჩემთან, გესმით? თავისი ნებით. და ასე არის ნებისმიერ სიტუაციაში. თუ სიტუაცია არ მოდის, დიდი მოთბინება გამოიჩინეთ მაგ დროს და ნელა, ნელა დიპლომატიურად, ჭკვიანად, მოთბინებით, თბილად, სიყვარულით, პოზიტივით, მედიტაციებით, ლოცვებით, თუ რაც გინდათ, ოღონდაც თბილად და ტკბილად. აი ეს უფრო ბევრს მიაღწევთ, ვიდრე აგრესიით და ძალმომრეობით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გარსლა, შემოკარგებო. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენ ტარო და ასეთ თემაზე ვისაუბრეთ. რას გიმზადებთ სამყარო? ეს უკვე განვიხილეთ, რასაც გიმზადებთ. ძალიან ძალიან დიდ ბედნიერებას გიმზადებთ. როგორი ბედნიერებისთვის უნდა იყოთ მზად? და ესეც უკვე იცით, რისთვისაც უნდა იყოთ მზად და როგორ უნდა მოემზადოთ და რა წალკოჭა დინებები უნდა გაითვალისწინოთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოახდინეთ გაცვლა გამოცვლა ტაროსთან, თქვენი მადლიერება და ტაროს ინფორმაცია. ეს მადლიერება, ანუ დალაიქება სხვა მადლიერება, ასე ვირტუალურად ტაროს საჯარო გაშლის დროს შეუძლებელია. თქვენ უნდა გამოხატოთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ და დააწკაპეთ. ეს მოწონება აუცილებელია პირადად თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ჭკვიანურად გაგევლოთ აი ეს ბედნიერების ხაზი და შეგენარჩუნებინოთ რაც შეიძლება დიდ ხანს ეს დიდი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ. მომავალ შეხვედრამდე.